Politmetri de abrunde așa am degistu mari Nica Rurua, naționalul Rimodreu. Bine, s-a omșit de observat, Nica, mă dlop. Pirul drăguț, ce batum zeu s-a ubropt. Amitom mi-a dat wiki tot didi politicuri, am stile pe spun politicuri, mă zalam naționalul, mă mudrau, bam, rahat se bișe, zile băit, hostrom, verga toala, im rames, roța, toată acția mi-a dat batum și. Mi-a ruit hodis. Ce am uscat, solidaroba, acția, s-a omel secom și dobianida, acția, omel seco, absolut legitimuri, modhonebis, și narcis cone. Acea rogorțuțit, co. Canuitarebis, insulis simbolul. I canuitare, am client ce certa. Huticelie, da groda, omravi problema, da trebuie sociale probleme, da trebuie umșeurobit, tidi proiecte, bizgacerebit, canhibubit, uimidubit, u perspectivă bizganstit. Te-ai scoada peri, ai protestit, da, și am de cam protestit, sucue, ușno canuitare, bați, miu rebeli, vandaluri, ragața, si sa stickets, ca moițuia, im problema, romelci creelul atari, amis. Ertimizezit mohtena gamurțule hom. Ai solidaroba cu tine, ești solidaroba sad gakra. Tu ai ambebis pe mar solidaroba condat, mi-au redres, dai hetulcan. Tu ai citrom, mama și tau da gerebule pe hartrom, ești sori, forma e o solidaroba. Arasudes, arasolidarului, piradat meda, ce mi-a vorbit, aruknebit, halhis, probleme bis mi martes, ce ni pirda pe rival de bule baris. Solidarul ebi vikavit, sanam am quala perskonda kargi forma. Solidarul ebi vart akhlats. Imito ro acharis khalks, acharis mosakhleobas, acharis batumelebs, ukve akt gantsda tsinsulisa, romelits mat tsartves. Mat tsartva korruptsiuma, uargisma, khshit shemtkhovashi mavneblurma politikam kartuli otsnebisa ika. Amitom, te su ar mikharia. Emirchevnia oponenti martavdes ragatsas kargat da shemdeg mas kide upro kargit chevejibro. Su arari saotsnebo mdgomareoba, rotsa kveqana misi qela institutebit tsqirtsin ingreva. Es arapsi amunebs namdvilat, arts tken da arts artert kveqnis moqvarula patri adamias. Ik rogor tsitsit, rotsa tken sheikribet ukatsravs Rustavlis gamzirze da printsipshi solidarobis gamokhato daitsot upro aktivuri formit, khom Batumshi ukve midioda iseti ukheshi formebit protesti da am drăs cu un gamuhat, au dat solidaritate. Era moment și da, e tu, ca și cum. Ara, uca, n-ar da cu heavy, ara s-o des, mi-au brot, carcu a vitut, cu hoi la televizie, tu ar mașlu, cu un televizie, ți hoi ca, și el va ara, ma gram, imedi, cu s-a zis, da, privi, maestro, hoi la sut care trom, cu mogoț, o desinformație, o ram de nu-i manca aici, se nu-i care s-ar struliat, miu rebeli ragața de s-ar aris protesti, de tici ce de gimi ihceva, nu ți-a gada dis protesti, ca nu baș manca nis datua și polițiile mistuis ține au de gubiz gazeva și i cu coe protesti scam schadebeli, hteva ca nu-mi dar gubi. Amitom, i cu e ima ve games, cu elas, mă uți oderom, aseti ragața ebi, miu rebeli ada, amit ținu vermi ihceva în mizans. Amitom, ucan da heva chiar mohta, mohta, ubrolot, Ragaț nairim stelobarom es areuloba gacherebuli iqo, tumtsa ეჭვიმე პარებოდა რომ ახლა ტელევიზორისთვის იქვინმეს ეცალა, მაგრამ ეს პოზიცია დაფიქსირებულია ყველა ტელევიზიაში, რადგანაც ამას ხშირად არ უშვებენ. როდესაც სოლიდარობას გვახსენებენ. იღამის კომენტარებში ყველგან არის რომ სრულიად მიუღებელია მანქანების დაწვა და ასე შემდეგ. თუმცა აი თქვენ ამ პროცესში გაგაკრიტიკა თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელთა ჯგუფმა, რომელიც ახლა ევროპული საქართველოს სახელით მოქმედებს პოლიტიკურ სივრცეში. მათ შემთხვევაში სუბიექტივიზმს აქვს ადგილი? Ეს მათ კითხეთ, მაგათ ნამუზე იყოს, რომ მათი კრიტიკა, ასე ვთქვათ, და სულწასულობა ძალიან ემთხვევა ხელისუფლების პოზიციას, ვინც პირდაპირ დაგვაბრალა, კი არ გაგვაკრიტიკა, დაგვაბრალა ამ არეულობის ორგანიზება, რაც უსინდისობის მწვერვალი არის. ცდუნებას მათ ვერ გაუძლეს და იმის მაგივრად, რომ აი ამ პრობლემების დამგროვებელია კრიტიკებინად, დაიწყეს კრიტიკა ჩვენით. ეს არაფერია. Tunci ai mai tămiti gămuhate pretenziarul misiunii upro zardi politicului, upro progresului, upro zadum zgavsi gămuțoare bisericii. Oportunistul gămuțoare mai e ce mi-a zis. Oșem tunci am concretul oșem tunci vași gajobes mat politicului al hotei. Ești gădat cu toți mai urebel ma ce n da me pirada toar coafis solidarul iadamia nebiso visează cu hebs gajiroba umușeuroba amazeu prunerulu pidrei amazeu copil tânăr gundelebi
Rasul Mocleni, Sul Grzelebi, acum știu bine, este mi-o reharis hoane, mi-a se haris hoane, tu ga interesezi. Ai bătut nica, are tu ara ca să ca toți hei suple bistuis, ca tu lioț ne bistuis, da de biti, sa moment istuis, roman ședzlo, da utra sa zgoda de obaz, da de biti politicul tu asa zresit, holot istrom, utra sa zgoda de obaz, roman aici e naruga, arțina, mult hei suple mas. Uile, ai să ne mocme de bder mașini, roța runa e mocme de dat, anumat stades darbe, am și dobi anumite din ședec, taimalen, Mistes situația s-a controlat în gasul și s-a șoleba, bolos vandale bi da. Șegnebuli, da, mi-a debuleba. Eu tot cu Andrew, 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 eu tot Ardaca, doi mulabarke, vas tam tore, vas daic od Arbeva, șemdek daimalo, șemdek specistanișulubis razmit, misce vandaleps, srulik Ardbola, șemdek moidan, stai patronin, saate bizgarmalo vaši, ragaca gaugebari tipa žepi, romeli caiden agmoște, neseț gasarkovia, nihbebit, ragaca čačovit, molotovis koktejlebit, clienta daimalo, dar oca isen, daihlebia, nu cote, tam tore, deba, oala peri, șemdek narceneps, ragaca neirat, vitom. Ședegi dai do tore isrom, adamin suplebe bis dargovis naklebi partikonda. Ședegi dai do isrom, Batumis ძალიან seriozuli kargi ersahe da zianda da gaci. 50000 zaralit, sa procese ase amboxeli suplebe. Tarcum toile es. Bevrat metia zarali, ratkma unda bevrat metia zarali. Dar rastavaria gansta gaciita rom Tauțuelia, halhie, s-ar șei le bude. E care cu arana e ricarantie, e roi, vandalism, iar mi-e gribda, vine ar da e rupe bude, da, prom cudiram, cagui martla, zalien cargia, magra marșe izleba, hele suplemam, tau ispirda pe rival de buleba, martl ce srigis. Uzrunul opa, ase gada agdos, politicuri, conjunturis, gama, mi-te urum, șem de masar, amu azahon, e sval de buleba, samartlis, canonis, ce srigis, tațuaze, Cold spasul că vele, hei, supleva, dar și izleba, e aerito, tauze, mi to vrem, șendeg, gamocite, cargi. Este, hei, supleva, bisi suste, are competentul rubada, cu martoba gamocite, ce-mi tu spira, da, te suar mihare, schoce. Ai, vadă, nicat, cu un iraut, hei, supleva, și romul să-ți spui. Mitor, asetive susti, hei, supleva, e kneba, cu el las, cu a criticul situației. Cu un si suste, mici, nici, israț, hei, supleva, gake, tauidan, dar bevi sunt steloba, șendeg, da, malua. Clienat. Arbeus stelobas rasuco de toată lumea. Ca uidan, da, arbeus. Și dobia ne mitingi, da, ușine, scazi ca ușe, scoi ne scazi, tu n-ai ce odet. Tu e bi rezini si stelobas. Pirul e tapi, rezini, rezini, poliție și nu bastan misuli. O, mașini, mașini ar primi osa girebele, are coșii gneti coșii suli, halhi, scoi maximal urat și dobia ne proteste. Ist, dar beva sades, naci care evat, și unde groța halhi, moema ta, amas, Taimalen, tautmes, burtida moidan, ugat, vandaleps, ta șemdec, saate bis, da saate bis mere, ugat, dașli, ugat, sa gai formes, vitom, titon, ceadares. Deci, ce o șegnebuli, gasa gebi, deci, ce o șegnebuli, gadat, mulina, gebi, romitați, ma ce zles, politicul fulcul, bicea, ce reha, tu ademnep, cam o chit, hara, ce auta, rebia, magram. Albat ce zles, albat ce zles. Kulev, ziar nerviulop, meu nerviulop, un arobaz, da, ara competent, arobaz, kulev, mertva, și argot, tu ce ai țeles. Suar madar de psesa, ubrot, viciro, heli supleba, haos. Sa cartul, haos, heli supleba, rumunat, crizi și arecis mă cum de bani. Ai tot ce uțat, heli supleba, ce uțat, heli supleba, ce uțat, heli aram gonia. Când magans ha de pe mai proces ce uțat, heli aram gonia, da, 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 culebi ar madar de psesa, madar de psesa, mati ara competentul robada, pe ușe într-o și părnis interesabil, ține au legi, asula, rat, cam o ihata beurge. Sa cartul, aris, trem te nații lobri, ocupire bulu, pe canada, sa ciro, mas competentul. Maximum de mi-au trecut în interesele de politicul biografiei și tot când i-au uitat în samhedru da jupe bisteuri romelic, e greț de boli, zvia diste bis, mitinge bis, daș la și monacile, obde de zime, daș la și monacile. Ari, să ne-am duidat, mi-a arătat. Ari, au uitat hedrionele, tot când. Mi-au uitat, mohalise, sakartelus, da, tu gneba, tam asta ar cuit hedrioni, magrioni, guardia, mi-au uitat, sakartelus, ceariska, să te uite. Ari, ce am zis, vei cam atât. Zvia diste bis, mitinge, daș la schide, zalentot, nu dam țamep, țilat, tot ce e. Ibaton, e se gitcoin armă, gimigret,
დასრულს მომიწრე. ყოველ შემთხვევაში იმ ფორმირებაში იყავით, რომელიც ამას აკეთებდა. ტყუილია. ხედრიონელი არ ყოფილიხართ. Раз нишнос Хедрионელი თუ ხედრიონში იყავით თუ მე ვიყავი საქართველოს მოხალისე მაშინ საქართველოს ჯარი არ ყავდა და დაარქვით ამას მე შემდეგ კარგი მე არ მაქვს ფაქტები ამაზე დროს მე ვერ დავკარგავ ხო ბატონო მე არ ვაპირებ უბრალოდ ვახსენე და რაღაც თქვენ ჩათი თქვენ აპირებ და აპირებ ძალიან ეშმაკურა თვითონ ისე ეხებით რომ ეს რაღაცა რაზე ლაპარაკიც მე არ მინდა მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი და ყოველთვის დავიცავ საქართველოს ინტერესებს მაშინაც კი როცა მას ჯარი არ ყავდა და მაშინაც კი როცა მას ჯარი ყავს და როცა მან იცის უკვე თავისი მიზნები ბევრად კარგად და გამოცდილება აქვს უკეთესი ასე რომ მე მხოლოდ ვამაყობ ამითი იმისთვის რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებში მიმიღია მონაწილეობა ახლა დროს იმაზე არ დავკარგავ რომ ხედრიონელი ავტომატურად ძალიან უსამართლოა რომ a priori ცუცნიშნავს. Კარგით. Იქ 800-მდე ბიჭი დაკარგა ამ ორგანიზაციამ 800-მდე ქართველი დაიღუპა ხედრიონელი აფხაზეთში. Და საჭიროა რომ პატივი უცეთ თუნდაც მათ ხსოვნას რომ ყველა ერთად ცუდად არ მოიხსენებს. Აუცილებლად, თუმცა ეგრეთ წოდებული თქვა ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერთა მიტინგებს ასევე იხრიტებოდა ხალხი, ასევე იყო. Ვერგეთ ამაზე მე ამასთან არანაირი კავშირი არ მაგდა ყოფილი პრეზიდენტის მომხრეებთან აბსოლუტურად გენიალური ურთიერთობა მაქვს. ნამდვილი საქართველოს პატრიოტები შერიგდნენ და ძალიან გთხოვთ აქ ინტრიგებს ნუ ჩააგდოთ. ჩვენ ვართ საქართველოს ჯარისკაცები ყველანი. კარგით. მაშინ რა გიყავთ თქვენ მე ეჭვი გაქვთ რომ მე აქ ვინტრიგანობ ან ვეშმაკობ მოდით და პირველი კითხვა. ქულებს აგროვებთ რომელიც არ არის კარგი ჟურნალიზმი, მაგრამ თქვენი სტუმარი ვარ და რაც გნებავთ ვკითხე. თქვენი ნება როგორ შემოფასებთ ჩვენ აუდიტორია გვისმენს მოდით ყოველგვარი ეშმაკობის გარეშე მაშინ იქ ხომ იყავით ნამდვილად სადაც 26 მაისის ავტორობა და 7 ნოემბრის მე მაინტერესებს არ ვიყავი ფიზიკურად იქ არ მეკუთვნოდა ყოფნა ეხლა ახლაც ამახინჯებთ ფაქტებს მე ვიყავი კულტურის მინისტრი მაშინ თავრობის წევრი ვიყავი კი იყავით თავრობის წევრი ამას გულისხმობ მოკლედ რისი კითხვა მინდა ამ თქვენი დიდი გამოცდილების შედეგად ახლა რომ ყოფილიყავით ხელისუფლებაში რას გააკეთებდით, როგორ მოულიდით ბათუმის აქციას? თქვენ ისე მეპატიჟებით ჰიპოთეტურ სიტუაციებში. რას გააკეთებდით? შეთავაზება როგორი გექნებოდა ხელისუფლებასთან? შვიდობიანი მიტინგი სანამ იყო, იქ არანაირ დარბევაზე ხელს არ მოვაწერდი და ვიტყოდი რომ მოლაპარაკება შედგეს. მე ასე მოიქცეოდი, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი სწორი რაციონალური ნაბიჯი. არ შეიძლება მიტინგი სანამ შვიდობიანია, იმას დაშლა დემონსტრაცია ძალის გააკეთო და შემდეგ მაშინ როცა მიტინგი მიიღებს უკვე უკანონო ზომას დაიმალო. აი ეს არ შეიძლება. რაც შეეხება 26 მაისს რახან ახსენეთ, ეს პირდაპირ სამწუხაროდ ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად იქ მოხვედრილი ადამიანები გამოიყენეს. გამოიყენა რუსეთის სპეცსამსახურებმა. კარგად გვახსოვს ამ ამ მიტინგის ორგანიზატორები როგორ ლაპარაკობდნენ გრუს სპეცნაზის შემოყვანაზე და მეორე დღეს დამოუკიდებლობის დღის აღლუმის ჩაშლაზე. ეს იყო დიდი პროვოკაცია, რომელსაც სამწუხაროდ ნაწილობრივ წამოეგო სახელმწიფო. აი რაღაცნაირად მსგავსი ტიპის პროვოკაცია შეიძლება და ყოფილიყო. ვიფიქროთ რომ შეიძლება და ვიღაცას ჰქონდა განზრახული ბათუმშიც. ვინაიდან იქ გაჟღერდა რამდენიმე ფრაზა რომ სტირაჟირებაც მე არ მინდა. არა, იქ იყო კონკრეტული ფრაზა რომ თითქოს პოლიციის უფროსმა რაღაც კონკრეტული შეურაცხყოფა მიაყენა ამ ადგილობრივებს და აქედან გამომდინარე სოციალური პრობლემები. მაგრამ ის კონკრეტული ფრაზა იყო დომინანტი, ხო? ის იყო ასე ვთქვათ შეიძლება იყოს კონკრეტული ბოლოწვეთი, რომელმაც შეიძლება ეს მოთმინების ფერა ავსო. მაგრამ შემდეგ კონვერტირდა მოთხოვნა ზუსტად ფოკუსი გაკეთდა ამ ფრაზაზე, რომელიც არ ვიცით ჩვენ თქვა თუ არა პოლიციის უფროსმა. პოლიციის უფროსმა არ ვიცი რა თქვა, მაგრამ მე ვიცი რა თქვა ვიცე-პრემიერმა კალაძემ, როდესაც მოიხსენია აჭარლები ეთნოსად, ცალკე ეთნოსად. ეხამს ეს საკითხი ჩვენ ვიკითხეთ. ეს არის სიბრიყვის და გაუნათლებლობის და საშიში სწორედ ეს არის. წარმოდგენა არ აქვს და რა საფრთხეს უქმნის ასეთი უცოდინრობა. ქვეყანას ეს თქვენთვის მომინდია, როცა ადამიანი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებს ენერგიულ საფრთხეებას და იმას აჭარელი ცალკე ეთნოსი გონი, აი ეს არის პრობლემა. ის კი არა ჰიპოთეტურ სამყაროში რა მოხდებოდა. ის რომ ქვეყანას მართავს აბსოლუტური უვიცების რაღაც დაჯგუფება. მოკლედ, როდესაც მე ვკითხულობ რომ რა რეკომენდაცია გექნებოდათ თქვენ კონკრეტული რეკომენდაცია აი ამ პროცესში რომ ყოფილიყავით ხელისუფლებაში ჰიპოთეტურად რას იზავდით? რას ვიზავდით? როგორ მოიქცეოდით? და პირველ შემთხვევაში მშვიდობიან მიტინგს დაველაპარაკებოდი მაქსიმალურად გავიგებდი. მოვისმენდი მათ პრეტენზიებს, არანაირად მათ დარბევას არ შევეცდებოდი და შემდეგ თუ ეს გადაიზრდებოდა
vandalism și șemdeg, canonis paraglep și auzebat, mi-am comandat, vandaleps, armiuțam de sașobos, da îngriat, da gadaeț o atica urub. Ai 26 mai este rom, tkuit mai este rom, este halki gamo renebuli rom, zgausat. 26 mai este paralel, uad gilu, 26 mai este rom, EPSBS operația sa, cartuli. Mosahleobisi copinatul gamo i rede. Deci, în citrom esari, cu acest operație, cu acest rat, am ozda cu smai sta obrund, ikiden gaikcen, ikiden gaikcen, organizatorul, bine, vorbim cu sași cacali, deschid de poliție, le vida. Asta ce nu mi-a tovez, e ca și cum. Mi-a tovez, ho, mi-a tovez, halhi, kada mohta, este ti, zime conflicti, zogadat, sahemci posada, protestii scăvom scădă blepșoris. Icrat cum unda adgili condatalis cadamete bas, imitru arșeileba. Protestii scăvom hatuel galahoi sună da cau, imitru stromis gatsiu dezde, șemdec caușo, gantavi supl. Ac cema, tavi stavat mizan iar. Esari tașla, gan muhtu a situații, sari mizan. Ase armoc se ulea, ha heli supleba. Memovic se odia, se maximul urat, este bude, arșem când mi-l hota, zabuluba, da, șemdec, tu șei cu nebuda, gan muhtu audi, competent urat, profesional urat. Amis metode bi arse vor, se zgamu sa gune beliara. Gasa gebia, mai înse modit interese bzegada vertot, ratom picroptrom, tu cat batumis acții sucan. Așa îți le văd opilii cu concretul interes. Și gheve FSB axenet, cu gheve romelii mesua, Am angajat și eu, și Brazil, da, groveba. Torem, Isrom, Rusetim, Zatari, Sada, ce e zleba, Urda, Urio, Sakartuloși. Gomare, vama, zeuria, Sada. Ai debat, Nicolae, sunt solidarul, rodi se, sunt solidarul, sunt schadev, dit picrop, dit tuara, ima zeurum, și e zleba, da, ești opilirovin, mes interes, și cât mizgare, tar se bulițalepis. Ara, ratmon, e sari, sruli, camugonili, praldeba, da. Halki imito aris, ca ce vreau să știu, aris ძალიან ძალიან ცუდი მართველობა. Აი როდესაც ახლა გამოძიება ამ ჩაივლის, თქვენამდე სტუმარი მეუბნებოდა ბატონ ზიძიგური, რომ უნდა დაველოდოთ მის შედეგებს და ის ფიქრობს ასე და იჭვი აქვს და ვარაუდობს რომ შესაძლოა თქვა გამოძიებაში გამოიკვეთოს რომ თქვენი პარტია იყო აქ ორგანიზატორთა შორის. ელი თუ არა აი ამ პროცესის თქვენამდე მოსვლას. აბსოლუტური ბოდვა არის ეს პირდაპირ გეტყვი და აბსოლუტურად არველი, ვიტორ ეს ბუნებაში არ არსებობს. ეტყვილი. Da, am să ne როგორც ვნახეთ დაანონსებული ბატონი ჭიკაიძის მიერ რაღაც საბურავების რევოლუცია, რაღაც კიდე მაგვარი, ეს ყველაფერი ხდება დროის გაწევისთვის, თვალის ასახვევად და ხალხში უიმედობის ჩასანერგად. Ამიტომ თუ ვინმე საქაკ რამე წინასწარ განზრახო, ეს აქ ქართულ ოცნებას რომ მაქსიმალურად შეაძულოს ხალხს politicuri procesi, mai choris, șuidobiani protesti sporme, bicimitorom, argamovrițhau, absoluturatrom, mai sunt nirbiani halhi, specialurati cu ex examenul, limistuisrom, nebismeri protesti, aset saptobela texia, tro, aies muhteba, tu protest ca muatschada. Oligarh, sami se șine, oalaze upro, romelist, ghes, coeganas, brot, vermartaus, inerciunem, scheli suplevas, magram, coeganas, vermartaus. Imișto verts Marta, se mi-a dorit să armu udgeni. Am sistemă, știi, să angarișo al de buleva. Democratul iar arse, scăzivi, stânam de obaze iar arde. Cola gata cu atele băsigeps. Isco ana, is sistemă, veri cineva efectul. Este elementarul. Ana bana democratis. Cola colegi studenți getu. Trom sadat. Politicos areșini emisiru. Angada irceven. An moxnian.
ის შეცდომების დაშვებას გააგრძელებს და გააგრძელებს უსასრულოდ. Ასეთ სიტუაციაში ვცხოვრობთ. ბატონო ნიკა, აი უსაფრთხოების თემებზე მუშაობთ თქვენ განსაკუთრებით. Ну ეს აქცია რომ ვთქვათ გადავდოთ გვერდზე, ზოგადად რა ძალებს და არ დავაბრალოთ ვთქვათ, მაინცა და მაინც ამ მოქალაქეებს ვინც იმ დღეს გააპროტესტა ან აყვატალღას, ან გამოიყენეს, ან რაღაც მოხდა, მათ რომ არ დავაბრალოთ და გამოვრიცხოთ ეს აქცია საერთოდ, რა ძალებზე შეიძლება აკეთებდეს გათვლას დღეს და საზოგადოების რა ნაწილზე? ყველაზე მეტად ამ ქვეყანაში არეულობით დაინტერესებული მეზობელი ქვეყანა. Რა ძალებზე შეიძლება აკეთებდეს გათვლას? პირველ რიგში იმ ძალებზე, რომელიც ხელისუფლებაში არის. თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ ეს ძალა საქართველოს მოუხრის? უხრის სამწუხაროდ, უხრის. რაში გამოიხატება? Ну, რა ვიცი, ხა ძალიან ძალიან ბევრი ფაქტია, თუ ამის ჩამოთვლა ეხა გჭირდებათ, ჩამოგვითვლით რამდენიმე მათგანს. მაგალითად, ქართველი ჯარისკაცების რუსეთისადმი გადაცემის მცდელობას, რაც ჩაშალა საზოგადოებამ და პოლიტიკურმა ოპოზიციამ. Მაგალითად, ჩვენი ჯარის სერიოზული დასუსტება, სადაც მთელი ბრიგადა გაუქმდა, სადაც გაუქმდა ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის სამსახური, სადაც საფრენი აპარატებიდან 46 დაფრინავდა, დღეს 2 დაფრინავს. სადაც საერთოდ წრთნა, მომარაგება, მორალური მომზადება ჯარისა ძალიან დაბალი გახდა. მაგალითად, არ ვიცი, შეტევა თავისუფალ სიტყვაზე, რომელიც ერთ-ერთზე იმეორებს ის, რაც პუტინმა გააკეთა რუსეთში. მაგალითად, აი ბოლო განცხადებებით უგნებავთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების არდამორჩილების თაობაზე, სადაც ესე მოსინჯა ხელისუფლებამ, რა რეაქცია ექნება საქართველოს. საქართველო დღეს სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელში მიექანება, ნელ-ნელა, მაგრამ მიექანება რაღაცა ტიპის რუსული სატელიტური ასეთი წარმონაქმნისკენ, სადაც მოწყვეტილი ვიქნებით მაქსიმალურად თავისუფალ სამყაროს. თავისუფალ სამყაროს ხელი იქნება ჩაქნეული საქართველოზე, როგორც რაღაც შეუმდგარ სახელმწიფოზე, და ის იქნება სადღაც, აი როგორც ივანიშვილმა სხვა შორის ისურვა, აღარ იქნება განხეთქილების მასშტაბი. პროცესია მას დასავლეთს ასე ადვილია, საზოგადოება მას დაუშვებს, როგორ ფიქრობთ? დავამთავრებინებთ კარგსიზავ. საზოგადოება, ივანიშვილმა თქვა, საქართველოს პროფესორი არ უნდა იყოს განხეთქილების ვაშლი დასავლეთსა და რუსეთ შორის, თავისუფალ სამყაროსა და პუტინ შორის. ჩვენ თუ არ ვიქნებით განხეთქილების ვაშლი, შანსი არ არის, რომ თავისუფალ სამყარო ხარი დაგვიჭიროს. ჩვენ თუ ჩვენ პრობლემებზე ჩვენთან არ ავლაპარაკდებით, ისინი თავისთავად თავისუფალ სამყარო თავის პრობლემებით იქნება მოცული. დღეს ყველგან ახსენებენ უკრაინას, ყირიმს, დონბას, საქართველოს აღარსა. ეს მიაღწია ივანიშვილის პოლიტიკამ. რუსეთთან ასე დაალაგა მდგომარეობა. ამავე დროს აი გუშინ, მაგალითად, საქართველოს კიდე ერთი მტრული ნაბიჯი ამცნო რუსეთმა, ის სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის შეერაღებულ ძალებს გააწევრიანებს და გახდის ნაწილად რუსეთის ფედერაციის ჯარის. ამაზე გაგიგიათ ხელისუფლების ერთი გადაცემა, ერთი განცხადება, ან საერთაშორისო დონეზე, ან რომელიმე მთავრობისადმი მიმართვის ფორმით, ან საერთაშორისო ორგანიზაციების ფორმატში ამის გაპროტესტებით, საერთოდ არ იმჩნევენ ამებს. არადა ეს არის ოკუპაციის და კანონების კიდე ერთი ძალიან ძალიან მავნე ნაბიჯი. საქართველოს გააქრეს მეოცნებებმა საერთაშორისო რადარიდან. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ რუსეთთან ერთ-ერთზე გვტოვებენ თავისუფალ სამყაროს დახმარების გარეშე. ეს ეს მიღწევადია. საზოგადოება ამას საფრთხეს როგორ ფიქრობთ თქვენ? რატომ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა? ძნობს, მაგრამ საკმაოდ პასიურია, იმიტომ რომ არ ჯერა რომ ეს ასეა, სამწუხაროდ ასეა. არ იჯერებს რომ ეს შეიძლება ხდებოდეს. არადა ეს ასე ხდება. იმიტომ რომ საქართველო იმეორებ დღეს საერთაშორისო რადარებიდან ჩამოხსნილია, ჩვენ ფაქტიურად უკრაინის მაგვარი პრობლემების მქონე ქვეყანას ამ კონტექსტში უკრაინასთან ერთად აღარავინ აღარ გვახსენებს და ნელ-ნელა ყველა ეგუება მთელი თავისუფალი სამყარო, ჩვენ ვართ მაჩანჩალა ქვეყანა. ვიზების ლიბერალიზაცია და ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ეს დაწყებულია 2006 წლიდან და დამთავრდა ახლა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საკმარისი არის ინტეგრაცია გავაკეთოთ დასავლეთის უსაფრთხოების კოლგის ქვეშაც, იმისთვის რომ საქართველო დაცული იყოს. მაგალითად, ჟენევის ფორმატი, რომელიც ძალიან სუსტდება დღეს, სადაც არბიტრი არის თავისუფალი სამყარო საქართველოსა და რუსეთ შორის, ჩაანაცვლეს კარასი ნაბაშიძის რაღაცა ჩურჩულით, სადაც ღმერთმა უწყის რაზე მიდის ლაპარაკი. ლაპარაკი სამწუხაროდ გავიგეთ მიდის აფხაზეთის რკინიგზის აღდგენაზე, რაც პირდაპირ წინააღმდეგობაშია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ინტერესებთან. ასეთ მოღალატურ, ვიმეორებ, მოღალატურ და არა უნიატო, მოღალატურ ნაბიჯებს აქვს ქართული ოცნებისგან ადგილი. ძალიან დიდი მადლობა, ნიკა როროა, ეროვნული მოძრაობა.
წარმოადგენს, რომელიც ჩვენთან იყო ეთერში, არაფერი პერსონალური ზადონი გამა, რომ გვეწვი. ჩვენ მივდივართ შემდეგი სტუმრისკენ, ნინო ბურჯანაძესთან, დემოკრატიული მოძრაობის ლიდერთან, დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.